განწყობა გვაქვს ძალიან კარგი, რაც თავია დარწმუნებული ვარ საკუთარ თავებში და იმედი გვაქვს წარმატების. შარკებო. მოდი პირველში გაგეცნობით, ჩვენ ვართ მისკუზი. ეს არის გუნდი, რომელიც უკვე 1 წელია ქმნის ქართულ ეკომეგობრულ 4 ბორბლიან გორგოლაჭებს. ვიყავით 2017 წელს ევროტურში, სადაც პირველად აღმოჩნდით გორგოლაჭების დარბაზში. და იმ წამსვე ვიფიქრეთ, რომ საქართველოსაც ჭირდებოდა მსგავსი სივრცე. გუნჩი ვართ სამნი. თამთა არის 3D მოდელირების სპეციალისტი, მარიამი არის კინომხატვარი და მე კონტენტ კრეატორი და ფოტოგრაფი. ფიქრობ ამ საქმისთვის მშვენიერი პროფესიის ადამიანები შევიკრიბეთ, მაგრამ იდეალური ტანდემისთვის გვჭირდებით თქვენ, შარკები. თქვენი ცოდნა და გამოცდილება ახლა ჩვენს ბიზნესს ყველაზე მეტად ჭირდება. როგორც ზემოთ აღვნიშნე, ვარ კონტენტ კრეატორი, მყავს საკმაოდ დიდი აუდიტორია. ვიყავი ერთ-ერთი პირველი, ვინც 4 ბორბლიან გორგოლაჭების კულტურაზე ალაპარაკდა სოციალურ ქსელებში. ვატარებ ხოლმე ძალიან ხშირად გამოკითხვებს და ყოველდღიურად ვიღებ უამრავ წერილს. გამოკითხვის სტატისტიკიდან გამომდინარე, საქართველოში ამ სპორტზე დაინტერესება და მოთხოვნა ძალიან მაღალია. და აი ამ ხელა მოთხოვნის მიუხედავად, ჩვენთან არ არსებობს არც შესაბამისი სივრცე და არც ცდომა ხარისხიან პროდუქტზე. ამ პრობლემის გამო კი ახალგაზრდებს უწევთ ის რეალონ საფრთხის შემცველ სივრცეებში, როგორც აუტო პარკინგი და ქუჩაში არსებული შეუსაბამო ზედაპირი. ეს განსაკუთრებულად საფრთხის შემცველია პატარა ბავშვებისთვის, თუნდაც სკეით პარკებში ყველა ქაოტურად მოძრაობს და ერთმანეთს ეჯახება, ხვდება უამრავი კენჭი. გარეცრიალი ასევე დამოკიდებულია ამ ინზე, რაც დამატებით დისკომფორტს წარმოადგენს ამ სპორტის მოყვარულებისთვის. ეს კი აქტიურ ეს ხდის სეზონურს, ისედაც ბოლო პერიოდის გათვალისწინებით საგრძნობლად შემცირებულია მოსახლეობის ჩართულობა ფიზიკურ აქტივობებში, რაც პირდაპირ აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. როგორც ელენიკომ აღნიშნა, 1 წელზე მეტია უშუალოდ რაც პროდუქტზე მუშაობ, თუმცა ყველაფერი ბევრად უფრო ადრე დაიწყო. 2 წლის წინ გადაწყვიტეთ, რომ მონაწილეობა მიგვეღო სხვადასხვა საგრანტო კონკურსებში. აქედან პირველი იყო ბრიტანეთის საბჭოს პროექტ Big Idea Challenge, სადაც მოვიპოვეთ გამარჯვება. შემდეგ უკვე მივიღეთ მონაწილეობა აწარმოე საქართველოს საგრანტო კონკურსში და მოვიპოვეთ მაქსიმალური გრანტი, რითიც შევძელით გაგვეხსნა საწარმო, სადაც ვამზადებთ პირველ ქართულ ეკომეგობრულ გორგოლაჭებს. ამის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ უკვე დრო იყო დაგვეარსებინა ფედერაცია, რის საშუალებითაც გეგმაში გვაქვს უამრავი აქტივობის ჩატარება, ასევე მონაწილეობის მიღება საქართველოს სახელით სხვადასხვა საერთაშორისო შეჯიბრებებზე და მომავალში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს გავხდეთ არ მხოლოდ მათი მონაწილეები, არამედ მათი მასპინძლებიც. სპორტულმა კომპლექსმა არენამ გადაწყვიტა, რომ ჩვენი ხელშეწყობის მიზნით არენა მოლის ტერიტორიაზე დაეთმო ფართი შოურუმისთვის და რაც ყველაზე მთავარია, 700 კვადრატულამდე ფართი 1 წლით სრულიად უფასოდ დარბაზისათვის და მომავალ პერიოდში მინიმალურ ფასად. თუმცა ეს ფართი საჭიროებს რემონტს და შესაბამისად აღჭურვას. და ბოლოს, ჩვენ გსურს, რომ შევქმნათ მულტიფუნქციური სივრცე, სადაც ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ დაეუფლონ სპორტის ამ სახეობას, მოუსმინონ ხარისხიან მუსიკას და უბრალოდ კარგი დროს გაატაროთ. ჩვენ დარბაზის სრულად აღჭურვისთვის ვითხოვთ 400,000 ლარს 40%-ის სანაცვლოდ. ახლა კი მზადვართ უპასუხოთ თქვენს მიერ დასმულ კითხვებს. თქვენ ციფრები გაქვთ მომზადებული ეს შემოსავლების შესახებ, რამდენს თვლით, რომ ასე ვთქვათ, გამოიმუშავებთ წლების მიხედვით, აი მომავალი 3 წლის ასე ვთქვათ გეგმები როგორ გამოიყურებთ? რა თქმა უნდა, ჩვენი გათვლებით პირველ წელს დაახლოებით წლიური შემოსავალი იქნება 315,000 ლარი,
აქედან ჩვენ გვექნება როგორც ცვლადი ხარჯები, ასევე სტაბილური ხარჯები და წელიწადში ჩვენი გათვლით საშუალოდ სუბთა მოგება იქნება 170,000 ლარის ოდენობით. მულტიფუნქციურში ეგვიგულისხმა რომ ეს დარბაზი არ იქნება მხოლოდ გაქირავების სივრცე, ძალიან ბევრი სხვა სერვისი გვექნება, თუნდაც დახურვა, ინდივიდუალური გაკვეთილები, თემატური ინვენტები და ასევე იმუშავებს კაფე ბარი ზედა ანტრესოლის. მეგობრებო, ორი კითხვა მაქვს მე, ანუ თქვენი გუნდი ახლა შედგება ფოტოგრაფისგან 3D არტისტი და კინომხატვარი. ხო, ხატვარი. ბიზნესს ვინ მიხედავს? არა, მაგაზე შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ ეს საქმე დაიწყეთ, რა თქმა უნდა, მივხვდით, რომ მხოლოდ ჩვენი შემოქმედებითი მიმართულებით ამ ბიზნესს ვერ წავყვანდით, სწორედ ამიტომ. ბიზნესები არიან ეს. აზერიან ნაცვალები. ფედერაციას გავაკეთეთ გორგოლაჭებიც გამოვიშვით. არა, მართლა ჩვენ ძალიან ბევრი კურსი და მასტერკლასი გავიარეთ, რა შეგვეძლო რომ ამ მოკლე დროში ჩვენ თვითონ გვესწავლოთ. ეს მინდა წერა ბიზნეს გეგმა, ახლა რაც იყო, მინდა წერა. ერთად დავწერეთ. ხო, ჩახმერეთ. აი, მეორე კითხვა, ამ 400,000 რო ითხოვთ, თქვენ საკუთარ ფულს რამდენს დებთ? ჩვენი მოკლედ შესაძლებლობა რაც იყო, ამოწურეთ იმ ხრივ, რომ რაც მივიღეთ მოკლედ გრანტი, დაახლოებით 2 მილიონი გვაქვს უკვე ჩადებული ჩვენი თანხა ამაში. სიტყვაზე არის. ჩვენ ყველა მან ერთმა მოვიტანეთ 400,000 ლარი, თქვენ ეგრეთ წოდებული ჩვენ მხრიდან იქნება მომარაგება. ეს კონტრიბუციას რამდენს გააკეთებთ? კეში თქონია რა ვერ მოახერხებთ, მაგრამ შეგვიძლია აღჭუროთ შე ანუ ბიზნესი ჩვენ უნდა მართოთ, სრული რისკი ჩვენ უნდა ავიღოთ. ამ თავარი ელემენტია. თქვენი ოცნებები გავახორციელოთ. ჩვენ მაგალითად მოვიტანეთ. რო შეიძლება. შენი ზომა იქნება? ჩემი ზომა გაქვს დიდი ზომები. დიდი ზომები 42? ხო, 47 თუ გაქვს. 47 არის. და ელია დაბე ვიცებ. 47-ები ძდება. როგორ დაახერხა ერთად ვიცებ. 47 არა, მაგრამ ამეტებზე 45 ამამდე გვაქვს. არა, არ ჩავიწავე. 47. 47 კიდე ერთი ხიდი. ანუ შუაში კიდე ერთი ბორბა. ელია, დაჭიქი. დაიქცევი, არ წაისვება. 50 რაღაც. აი, 52. ხო და აი მოგიტანა. შენახა კონსერვი არ მაქვს ეს რო ჩავიწვა. და ხარალავის ქნება ძალიან კარგი ვორკშოპები მე შეგიძლიათ მაგარია რალავაზი ფერია ხარისხისთვის უშავეთ და მაგარი ფერებია და დაახლოებით 1 წელი როლი კი არ დავდივართ გუდაუს ხოებაზე გაიარა ტესტირება ხარ მაგარია თან სასრიალო კურორტებზე ალბათ უმეტესობა თქვენგანი დადის და დამერწმუნებით ალბათ რომ აი გუდაურის კოხტა და ეს ტერიტორიები რო არ არსებობს, ეს კურატები რო არ არსებობს, თხილამურს ალბათ არავინ არ იყიდით. თქვენც ამიტომ ჯერ შექმნით პროდუქტი დარბაზისთვის, მერე შექმნით სივრცე, რომელიც გაზრდის მოთხოვნას, შექმნით გაზრდის მოთხოვნას და მერე უკვე ანუ თავისუფლად შეიძლება შეგვეძლება რომ ფედერაციის კუთხით მერე უკვე გარე სივრცეების დავაპროექტოთ და გარე გორგოლაჭების სკეიტპარკების თვითონ ამ დარბაზში. მე მაგ ლოგიკაში მოყვებით რა, ანუ პროდუქტი გააკეთეთ, მერე რაღაცა მოთხოვნას გაიზრდეთ და ამ შემდეგ უბრალოდ აი როგორც ბიზნეს შემოთავაზება ცოტა მიჭირს დავიჯერო რომ იდეა რომელსაც არ მოყვება ეს წარმოების ბიზნესი. ანუ ეს თალკე ბიზნესი არა. ჩვენ გინდათ რომ შემოვიდეთ ბიზნესში სადაც შეიძლება არაფერი არ არის დაგეს მილიონი ლარი და ბიზნეს გამოცდილება არა გაქვთ და თქვენ საკუთარ ფულსაც არ დებთ რა. დარბაზის გარეშე არსებობის უფლება ამ იდეას აქვს რომ ეს თბილისში ხალხმა იყიდოს საქართველოში. და სად გამოიყენებენ? ბევრ ადგილას. არ გოგო ხო აქ იცეთ ხო ახლა რომ ამ გორგოლაჭებს ახლა. კი, მაგრამ ეს არის ჩვენთვის ხელოვნურად მოწყობილი. ეს სირცე ხო არ არსებობს. აი ზუსტად მაგაზე ლაპარაკობდა თამთა რომ ძირითადად არა, ახლა ადმედივარ. ხო როგორ უნდა ახსნათ? ცი თქვენი ბიზნეს შეთავაზება რომ მე მაქვს საწარმო. იყიდება 40 ერთეული პირობითი ციფრია. მინდა გაიყიდოს 500 ერთეული 2 წელიწადში, მაგრამ პოპულარიზაციისთვის ჭირდება სივრცე 700 კვადრატული. ეს არის სერვისების ჩამონათვალი, რასაც შევთავაზებ და მე მივახწევ იმას, რომ ჩემი ბიზნესი არის ამის წარმოება და მე მივახწევ, რომ ეს გავყიდო იმ რაოდენობით, რაც ვთქვი. ეს არის თქვენი აზრი? არა. გეტყვით, ჩემ მოსაზრებად მოდი შევხვდი, რაღაც ალბათ დაუფიქსირო ჩვენი ისა, ჩვენი მოსაზრება გავუზიაროთ. ჩვენი ბიზნესი უნდა იყოს ჩემი აზრით, რასაც ახლა აკეთეთ ამის წარმოება და იმ ბიზნესზე მეორე უნდა იფიქროთ, როცა ცოტა გაპოპულარულდება და ხალხის მოთხოვნა იქნება იმ დარბაზში შესვლის და ჯერ გარესივრცეებით რო შემოიფარგლოთ, რომ პოპულარული გახდეს. მე ესე შევხედა, შეიძლება ვწდები ნაკლებიც უნდა მაქვს მაგ ბიზნესში, მაგრამ ზოგადად ბიზნესში რაკი გამოსილება მაქვს, ესე შევხედავდი ამ პროდუქტად. ანუ თქვენ გჭირდებათ ვიღაც, ვინც
ვინც უბრალოდ ამას კონკრეტულად შეისწავლის სხვა ასეთ ანალოგიურ ბიზნესებს, ეხა იაპონიაში რამდენი ადამიანი შედის, იმდენი ახლილში არ ველოდოთ, ხო? ანუ რა თქმა უნდა, მაგრამ აი 11000 ადამიანი უკვე ყავთ, რომელსაც დაახლოებით იდეა გააგებინეთ და ესმით რაზე ლაპარაკობთ, ხო? ანუ უკვე რაღაცა ის არის, დატა არის, ამ დატას უკვე ბიზნესის დაინტერესებული და მსოდნი ადამიანი კარგად გაანალიზებს და მოიტანს კონკრეტულ ბიზნეს გეგმას იმ ინვესტორამდე, სადაც თქვენ უნდა მიწვდეთ. და მე პირადად დღეს ვერ გამოკვებით ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. თუ მე თქვენს ადგილას დავფოკუსირდებოდი ამ პროდუქტზე, შევქმნიდი ბრენდს, გავყიდდი საქართველოსიც გარეთაც. არ ვიფიქრებდი იმაზე, დარბაზი არის თუ არ არის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რაღაცა 2000 ადამიანს მსოფლიოში იპოვით, ვისაც არ ადარდებს ან სახთან ახლოსაც აქვს უკვე დარბაზი და შემდეგ უკვე შემოსული კაპიტალით და უკვე ამ ტრეკშენით მივიდოდი ინვესტორთან და შეიძლება დარბაზეც გამომეყოლებინა და ამ პროდუქციის გაათმაგებაზე. სამწუხაროდ დღეს მეც არ ვარ დაინტერესებული, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი დამსახურებით, იმიტომ რომ ჩემამდეც კი მოვიდა ჩემი მეგობრებში ამის პოპულარობა უკვე და დარწმუნებული ვარ, რომ წარმოებით უფრო სწრაფად შეძლებთ გაზრდას, ვიდრე აი ამ დამატებითი საშუალების შექმნით. ამიტომ გისურვებთ წარმატებას. თურქეთში უყვართ გორგოდაჩები? უყვართ, მაგრამ არ არის ეს კულტურა განვითარებული. კარგი, პოლონეთში უყვართ, აღმოსავლეთ ევროპაში უყვართ? აღმოსავლეთ ევროპაში რაც მოგიციეთ, აი მაგალითად. უყვართ ვარა, უყვართ. კი. დასავლეთ ევროპაში უყვართ? კი, დასავლეთში უყვართ. რამდენი მილიონი კაცი ცხოვრობს ევროკავშირში? ხო იცით, ეს პროდუქცია გაუძლებს კონკურენციას იმ პროდუქციას, რომელიც არის აბარაგაკავებს ფაში. არბაზი ქონა ჯერ მე თავაზობ. არა, ბოდიშ გოგებო, მომისვენეთ ჩვენ გვესმის ბიზნესი. ბიზნესურად არის ესე, თქვენ უნდა აწარმოოთ ეს პროდუქცია, გაყიდოთ და აკიშოვით ფულს. თქვენ ეხა იმ გაგები და ასე ვთქვათ იმ ტვინში ჩადებული ქონათ, რომ დარბაზი უნდა გაგაცეთ და ამის მოხვედი სტერეოტიპულად ქონა ჩაბეთ. არა, ჩვენ გავლინებს ყველაფერს, საერთოდ არ მაქვს. აი მეც არ შეგაცენ თავს. ეს დეტო მაინდ იყოს დარბაზი უნდა გახსნათ. ეს ცოტახანი ფოკუსირებას თუ გადაიტანა მიიღებ ჩევას, ეს იქნება კარგი და თუ არ გაითვალისწინებდა თქვენ უკეთესად იცით, ანუ ჩვენი რჩევა არ იქნება თქვენთვის რელევანტური, თუ თვლით რომ მაინც ჩვენ რაღაფერი არ გვესმის და ის რა ქვია, თქვენ დარბაზი უნდა გახსნათ და ამიტომ ვერ გავიგეთ ეს ბიზნესი. შეიძლება ესეც არის და თქვენი მართლები რაღაცა. ამიტომ წარმატებას გისურვებთ. კარგი, გოგო, წარმატებას გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ. ენთუზიაზმით აღსავსე, მაგარია. არმატებას ცოტა მოვა დარბაში. დიდი მადლობა. არმატებას გისურვებთ. მადლობა, მადლობა. მადლობა და მადლობა. დროებით. კარგად იყო. არმატებები, გოგოებო, წარმატებები. მოვა დარბაში აუცილებლად. ეს კი პირველ რიგში მივიღეთ ის ჩაოლჯარი პროდუქტის გაიდო და გვეწყა, ჩვენ მაინც გქონია რომ სწორი სტრატეგიით ვიყავით, თუმცა რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ მათ რჩევებს, აუცილებლად მივყვებით ჩვენ საქმის ბოლომდე და დარწმუნებული ვართ რომ აუცილებლად გამოვა.